Კაიროში ავსტრალიის საგარეო წყების ხელმძღვანელი კევინ რუდი ეგვიპტეს ეწვია ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრმა შეხვედრა თავის ეგვიპტელ კოლეგასთან გამართა. Კაიროში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე კევინ რუდმა აღფრთოვანება გამოხატა ეგვიპტელი ხალხის მისამართით, რომელიც მისი თქმით ქვეყნის დემოკრატიულ სახელმწიფოდ გადაქვნაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. Რუდმა ასევე აღნიშნა, რომ ავსტრალია ეგვიპტეში ინვესტიციების გაზრდასაც გეგმავს, ხოლო მხარეებს შორის სოფლის მეურნეობის დარგში დაწყებული თანამშრომლობა მომავალში კიდევ უფრო გაღრმავდება. Ავსტრალიის საგარეო საქმეთა მინისტრი ლიბიაში განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ლიბიის ხელმძღვანელმა საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ძალადობას არ შეწყვიტა, ის ჩადენილ ქმედებებზე პასუხს საერთაშორისო კრიმინალური სამართლის ნორმების შესაბამისად აგებს. მე, როგორც ავსტრალიის ხელისუფლების წარმომადგენელმა, მინდა განაცხადო, რომ ლიბიაში მოქმედი რეჟიმი ვალდებულია საერთაშორისო სამართლის ნორმებს პატივისცემს. მართულმა ძალამ დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ ძალადობა. ჩვენ ვეწინააღმდეგებით საერთაშორისო სამხედრო ძალების ჩარევას არაბული ქვეყნების შიდა საქმეებში, თუმცა ლიბიის ხელისუფლებას მოუწოდებთ ძალადობა შეწყვიტოს და ოპოზიციურ ძალებთან კომპრომისზე წავიდეს.